ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება საქართველოს ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე ირინა მილორავა. შეგახსენებთ, რომ კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება ტარიფის გაზრდასთან დაკავშირებით. კომისია არის დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც არ ექვემდებარება არც მთავრობას, არავის ეს დამოუკიდებლობა მას უზრუნველყოფილია კონსტიტუციით. მოგესალმებით, ქალბატონო ირინა, თქვენ რამდენ სიხდეთ თვეში დენის ფულს? საშუალოდ 50 ლარამდე. 50 ლარამდე, ასე ცოტა სიხდით, მომილოცავს. თუმცა არის ოჯახები, რომლებიც უფრო მეტ სიხდიან, მათ გაუძვირდებათ ელექტროენერგიის გადასახადი და მე მგონი მიზეზი ყველასათვის ცხადია, იმიტომ რომ გაძვირდა დოლარი, ხო? ეს არის მთავარი მიზეზი. ანუ რა იყო არგუმენტაცია ენერგოკომპანიებისა, რომლებმაც მოგთხოვეს თქვენ ტარიფის გაზრდა? ეს იყო თუ კიდევ სხვა რა? ენერგოკომპანიებმა კომისიაში სატარიფო განაცხადი შემოიტანეს 2015 წლის აპრილის თვეში. ძირითადი არგუმენტი იმისთვის, რისთვისაც მათ მოითხოვეს ტარიფის გაზრდა, გახლდათ სწორედ ვალუტის კურსის ცვლილება. გარდა ამისა, მეორე კომპონენტი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი იყო მოხმარების ზრდა. ენერგოპროჯორჯიას შემთხვევაში მოხმარება გაზრდილია დაახლოებით 6%, ზოგადად ქვეყანაში მოხმარების ზრდა არის 5%-იანი და გაზრდილი მოხმარების დაფარვა ხდება ძვირიანი რესურსის ხარჯზე. უკაცრავად, გაზრდილი მოხმარება ხომ პირიქით კარგია ენერგოკომპანიისთვის, ანუ მისი პროდუქტი უფრო მეტად იყიდება და გასაგებია დოლართან მიმართებაში ეს არგუმენტი და ბევრი ეყიდება და რატომ უნდა გააძვირონ ფასი წესით, რაც უფრო მეტი ეყიდება, თქო შეიძლება პირიქით. ან დააკლონან იგივე დარჩონ. მე მარტივი საბავშვო პრინციპებით გელაპარაკებით, არა? არ არის ეს მარტივი პრინციპი. ენერგეტიკულ სექტორში, სადაც დეფიციტურია პრაქტიკულად პერიოდი სექტემბრიდან, ესე ვთქვათ, აპრილის ჩათვლით. ჩვენ პრაქტიკულად დამოკიდებული ვართ ამ პერიოდში იმპორტირებულ ენერგორესურსზე. იმპორტირებული ენერგორესურსი ითვლება ძვირიან რესურსად. მისი საშუალო ღირებულება არის დაახლოებით 6.5 ცენტი. ამიტომ ამ პერიოდში მოხმარება თუ იზრდება, თავისთავად ცხადია იზრდება იმპორტი და ძვირიანი რესურსი. რატომ არ გინდათ, რომ ყური დაუგდოთ ზოგიერთ ჩემი აზრით ეკონომიკაში ჭკვიან ოპოზიციონერს და არ იფიქროთ იმაზე, რომ დიფერენცირებული ტარიფი შემოიღოს. მაგალითად, ღამე უფრო იაფი ღირდეს, ვიდრე ან ზაფხულში უფრო იაფი ღირდეს, ვიდრე ზამთარში. თქვენ შეწონილი გაქვთ ეს ტარიფები და უბრალოდ სწორი არ არის, რომ ხალხმა იცოდეს, სად როდის მეც იხდის და რაღაცნაირად თავის ცხოვრებას ისე ააწყოს. უცხოეთში არის. აბსოლუტურად სწორი შეკითხვა, პრაქტიკულად ყველა განვითარებული ქვეყნის ელექტროენერგეტიკული სექტორი გადასულია ამ მოდელზე. ამ მიმართულებით უკვე კარგახანია დაწყებულია მუშაობა, მათ შორის ენერგეტიკის სამინისტროსთანაც. კონკრეტულად ჯერ ახსნი უბრალოდ რასთან არის დაკავშირებული დიფერენცირებული ტარიფი. თქვენ საუბრობთ დღის, ღამის და ეგრეთ წოდებული პიკის ტარიფებზე. პირველი რაც როდესაც ამ თემაზე ვიწყებთ საუბარს, აღსანიშნავია არის ის, რომ ეს არის ძალიან დიდი ინვესტიციის საჭიროების მქონე პროექტი. მინიმუმ ყველა მრიცხველი, რომელიც დგას აბონენტთან, უნდა შეიცვალოს და ის უნდა შეიცვალოს ისეთი მრიცხველით, რომელსაც აქვს რესურსი, რომ აღრიცხოს მოხმარება საათობრივად. შემდეგ ეს მონაცემები გადასცეს ეგრეთ წოდებული ალფა ცენტრში. კომპანიებმა უნდა გაწიოს ეს ინვესტიცია. რა თქმა უნდა, ცალსახად ეს არის კომპანიის მიერ გასაწევი ხარჯი. იცით, როდესაც პოლიტიკა საბოლოოდ შემუშავდება და ჩვენ გადავალთ ამ მოდელზე და აუცილებლად გადავალთ, კომპანიას მოუწევს ამ ინვესტიციის. ეს არა გაქვს საბოლოოდ შემუშავებული პოლიტიკა. პოლიტიკის შემუშავებას დარგში ახორციელებს ენერგეტიკის სამინისტრო, შემდეგ ამტკიცებს პარლამენტში. ეხლა ხან იყო პოლიტიკა შემუშავებული და მასში ამ საკითხსაც დაეთმო ყურადღება. თუმცა არის კიდე ეგრეთ წოდებული სეზონური ტარიფები. სეზონური ტარიფებით სარგებლობა შეუძლია დღისვე მომხმარებელს, თუ იგი ელექტროენერგია შეისყიდის არა ენერგოპროჯორჯიასგან, არამედ გავასაბითუმო ბაზარზე და ხო, მაგრამ ეს ტექნიკურ პრობლემებთან არის დაკავშირებული, მოგეთ? არავითარ ტექნიკურ პრობლემებთან არ არის დაკავშირებული. დღესაც კი, მაგალითად, როგორ შევისყიდო, მაგალითად? ნახეთ როგორ არის პირდაპირ მომხმარებელი არსებობს ესეთი განმარტება, პირი რომელიც მოიხმარს 3 მილიონ კილოვატ-საათზე მეტ წლის განმავლობაში. იგი უფლებამოსილია გავიდეს, იგი უფლებამოსილია გავიდეს მაცხოვრებელზე გესაუბრებთ ელექტროენერგია. მაცხოვრებელი უკვე სხვა თემა, მაცხოვრებელი ჯერჯერობით 2000 გარკვეული პერიოდის შემდეგ პრაქტიკულად ყველა მომხმარებელი იქნება უფლებამოსილი, რომ ბაზარზე არ ებაჭროს. იქ მიმწოდებლის ინსტიტუტი უნდა შემოვიდეს, ესეც საკმაოდ აპრობირებული ინსტიტუტია და
რასაც თქვენ საუბრობთ, იმის წინაპირობა არის ბაზრის რეორგანიზაცია და სწორედ აი ამ მიწოდებლის ინსტიტუტის შემოტანა. თუმცა მანამდე დღეს იურიდიულ პირებს აქვს უფლება, რომ გავიდნენ ბაზარზე და თვითონ იყიდონ ელექტროენერგია, უშუალოდ ელექტროენერგიის მწარმოებელი, მაგალითად ჰიდროგენერაციიდან ან თვითონ განახორციელებული იმპორტი. ქარხნებს და იურიდიულ პირებს. ეკას არ შეკითხვა. მე ძალიან ისეთი მოკლე და მე ვფიქრობ მარტივი, მაგრამ ყოველთვის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში თბილისზე რო ვისაუბროთ ქალბატონირინა, როდის ვადებში, როდის იქნება მიღებული გადაწყვეტილება და დაახლოებით რამდენი გაძვირებას ველოდებით? თბილისმა სატარიფო განაცხადი თელასმა, სააქციო საზოგადოება თელასმა სატარიფო განაცხადი შემოიტანა 23-ში, მას შემდეგ რაც თბოელექტროსადგურების ტარიფები დადგინდა, თელასიც არის თბოელექტროსადგურების მიერ წარმოებული ელექტროენერგიის ერთ-ერთი მსხვილი შემწყიტველი. კომისიას აქვს კონკრეტული ვადები, სამი დღის ვადაში ჩვენ უნდა დავადგინოთ ხარვეზი და დავაბრუნოთ უკან სატარიფო განაცხადი, ან დავიწყოთ საჯარო ადმინისტრაციული წარმოება. მაქსიმალური ვადა არის 150 დღე და ამ ვადაში იქნება ეს ტარიფი დათვლილი. რაც შეეხება რამდენით გაიზრდება, ამაზე აზრის ვარაუდის შეფასებების გაკეთების შესაძლებლობა აქვს ექსპერტებს, პოლიტიკოსებს და ასე შემდეგ, მაგრამ კომისია, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა და ვალდებულება, დიახ, რომ დოკუმენტაციის საფუძველზე. მაგრამ აუცილებლად გაიზრდება, ხო? დიდი მადლობა, ხო? აუცილებლად გაიზრდება. იცით რა არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ამ შეფასებას ვერ გავაკეთებ, მაგრამ წინაპირობა ენერგოპროსთან მიმართებაში როგორიც იყო, რაღაც გარკვეული დასკვნების საფუძველს იძლევა. დიდი მადლობა და როგორც შევპირდით ჩვენს ტელემაყურებელს, მადლობა მონაწილეობისთვის, როგორც შევპირდით